თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის 95 წლის იუბილესთან დაკავშირებით უმაღლეს სასწავლებელში საზეიმო ღონისძიებები გაიმართა. მე უნივერსიტეტი, ასე ჰქვია ფოტოგამოფენას, რომელიც დღეს გაიხსნა. უნივერსიტეტის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის დღესვე 6 პროფესორი ივანე ჯავახიშვილის სახელობის მედლით დაჯილდოვდა. საღამოს მუსიკალური ნაწილი კი სხვადასხვა ფოლკლორულმა ანსამბლმა წარმოადგინა. საიუბილეო ღონისძიებებს პროფესორ-მასწავლებლები, სტუდენტები, ხელისუფლების წარმომადგენლები და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. უნივერსიტეტელებისთვის განსაკუთრებულობა არის უნივერსიტეტელობა. ეს უფრო მეტია, ბევრად მეტია, ვინმე სამუშაო ადგილის. რაც შეეხება მედალს, ეს არის უმაღლესი ჯილდო და მე ამაყება, რომ მივიღე ეს მედალი. ჩემთვის როგორც უნივერსიტეტელისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, იმიტომ რომ მე უნივერსიტეტი დავამთავრე, აქ დავიცავი დისერტაცია და დღესაც პარალელურად ვმუშაობ უნივერსიტეტში, მიუხედავად ჩემი სტატუსისა და დატვირთულობისა, მაინც უნივერსიტეტი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მე დღესაც კვირაში ერთი დღე მაინც ვიცლი სტუდენტებისათვის. მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც ეს არის ნომერ პირველი სასწავლებელი, ერთ-ერთი ყველაზე ძველი სასწავლებელი, რომელმაც ისტორიის ძალიან ბევრ ცუდ პერიოდს და ჟამს გაუძლო, მოვიდა დღემდე და მომავალშიც საკმაოდ აქტიურად გააგრძელებს მუშაობას იმისათვის, რომ გაზარდოს ძალიან ბევრი კარგი და ღირსეული მომავალი თაობა.